დახლა ჩვენ კიდევ ერთხელ ვუბრუნდებით ჩარდალს ვაჟაობაზე სხვადასხვა ღონისძიებებია დაგეგმილი დაიმართება დოღი რომელიც ყოველწლიური ტრადიცია დოღზე ერთმანეთს ადგილობრივები ეჯიბრებენ ესენი შემდეგ მთელი წლის განმავლობაში ატარებენ გამარჯვებულის სტატუსს დღესასწაულთან დაკავშირებით ვაჟას სამშობლოში ძალიან ბევრი სტუმარი ჩავიდა მათ შორის არის ჩვენი გადამღები ჯგუფი ახლა პირდაპირ ეთერში ვთავს ნოდარ ჩაჩუას ის მოგვიყვება რა ხდება ვაჟას სოფელში ნოდარ გამარჯობათ დიახსოფო დოგი ერთადერთი ასე თქვა ერთადერთი სპორტული შეჯიბრება არ არის რომელიც დღევანდელ დღესთან დაკავშირებით აქ ჩარგალში იმართება აქ სულ ცოტა ხნის შემდეგ როცა უკვე დამთავრდება აქ სახმუზეუმთან ასე თქვა ოფიციალური ნაწილი სადაც გამომსვლელები ანსამბლი გორდელა კერძოდ რამდენიმე ასე თქვა შაურ ჰანგებზე შექმნილ სიმღერებს ასრულებენ ასევე როცა მსახიობები დაასრულებენ უკვე ლექსებს ვაჟაფშაველას პოეზიიდან ვაჟაფშაველას შემოქმედებიდან უკვე შემდეგ აქვე ვაჟაფშაველას ეზოში გამართება ასე თქვა ზველი საბრძოლო ხელოვნება ხრიდოლში შეჯიბრება და აქ სწორედ გამოვლინდება დღესვე გამარჯვებული დღევანდელი დღე და ეს დღესასწაული ბოლო წლების განმავლობაში საკმაოდ ასე თქვა ტრადიციად იქცა უკვე ჩარგალში აქ მოდის უამრავი ადამიანი როგორც აქ თავად ამ ხეობიდან ასევე გვერდზე მეზობელი სოფლებიდანაც და ასევე დედაქალაქიდან აქ იმყოფება დღეს უამრავი ცნობილი სახე ასევე უბრალო ადამიანები რომლებიც პატივს მიაგებენ თავად ვაჟაფშაველას შემოქმედებას და აღნიშნავენ 151 საიუბილეო წლისთავს დღევანდელი დღის ორგანიზატორი კი თავად ვაჟაფშაველას თავმომავალია. ჟადაობს და ამბობს რომ თავად თავის თავზე რომ 1862 წელს არის დაბადებული, მაგრამ ჩარლი საეკლესიო დავთრებში დღევანდელი რიცხვია მითითებული და ამიტომ იმის გამო რომ მოძრავი თარიღი იყო ვაჟაობა, ხალხის მიერ შექმნილი იყო სასწაული, ძალიან ბევრი შეკითხვა მქონდა იმასთან დაკავშირებით, რას ვაკეთებდი ხოლმე დაბადების დღეს და ბოლო წლებში და ყოველთვის რაღაცა ორიგინალურს მოვიფიქრებ ხოლმე, ჩემ თავს კი ვაკეთებ, მაგრამ ორიგინალური გამოდის, აქ ყველაფერი ესე გამოდის და ღონისძიებით აღნიშნავ ხოლმე ვაჟაფშაველას დაბადების დღეს. დღევანდელ დღესთან დაკავშირებით გამოიცემა ასევე ვაჟაფშაველას ხატვარ კალიგრაფისტთა კავშირის მიერ გამოიცემა ვაჟაფშაველას 14 ტომეული რომელიც იქნება რამდენიმე ენაზე ასე ვთქვათ ნათარგმნი და რაც იმას ნიშნავს და როგორც აქ მომსვლელებიც ასევე აღნიშნავენ ნიშნავს იმას რომ ვაჟაფშაველა არა მარტო ქართველი არამედ მსოფლიო მგოსანი იყო ეს ქართულ პოეტს აქვსო ჩემთვის ყოველდღე ვაჟაობა არისო და მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ წელიწადში ერთხელ მაინც კონცენტრირებულად მეურთიერთოთ ვაჟაფშაველას. ვაჟაფშაველას არა როგორც რაღაც წარსულს, არა რაღაც ძეგლს, არამედ ცოცხალ ძალას, ცოცხალ ენერგიას, ცოცხალ იმპულსს, ცოცხალ სოფხედველობას, ცოცხალ შინაგან კონსტიტუციას, რომლის გარეშეც ძალიან ძნელია არათუ პოეტობა ან შემოქმედება, არამედ საერთოდ ადამიანობა. უკვე შემდეგ აქ ვაჟაფშაველას სახმუზეუმში ღონისძიების დასრულების შემდეგ და ასე ვთქვა სპორტული შეჯიბრებების დასრულების შემდეგ უკვე გამართება ქვევით ვაჟაფშაველას სახმუზეუმში ფოტოების გამოფენა და ასევე პრეზენტაცია იმ 14 ტომეულისა რომელზეც უკვე გითხარით და რომელიც რამდენიმე ენაზე გამოვა დღეს ჩვენმა მაყურებელმა ასევე ნახა აქ სხვა სტუმრებთან ერთად იმყოფება კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილიც პირდაპირ ეთერში ჩარგლიდან ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა